თბილისი ინფო. სამხრეთ კორეაში კორონავირუსით, ანუ ახლო აღმოსავლეთის რესპირატორული სინდრომით, კიდევ 5 ადამიანი დაავადდა. ევრონიუსის ინფორმაციით, ვირუსით კორეაში უკვე 35 ადამიანია ინფიცირებული. დაავადებას ქვეყანაში უკვე სხვა პიკიც მოჰყვა. კორონავირუსით 3 ადამიანი გარდაიცვალა. დაახლოებით 1500 ადამიანი კი, ვისაც შესაძლოა რაიმე სახის კონტაქტი ჰქონოდა დაავადებულებთან, каранტინში იმყოფება. სამხრეთ კორეის ხელისუფლება ყველა ღონეს ხმარობს, რათა ვირუსის გავრცელებას ხელი შეუშალოს. ქვეყნის მასშტაბით 7-ზე მეტი სკოლა და საბავშვო ბაღი უკვე დაიხურა. თბილისი ინფო.